Გვირგვასო ტელემაყურებლებო, დამსწრე პუბლიკა, ბენდო, ყურადღება. დამსწრე ყავს სამინისტროდან, განათლების სამინისტროდან, ამიტომ ფეხზე წამოდეკით ისე დაუკარით. თამარ სანიკიძეა ჩვენი გადაცემის სტუმარი. Გაბატონო თამარ, სტუმრისთვის ბავშვებო მიესალმეთ. არ გვანან ჩვენი. არა, ეხლავე. 1, 2 და 3. გამარჯობა თამბიკო მას. არა უშავ, ცოტა ღელავენ ეხლა და ეხლა ნებისმიერ შეგიძლიათ დაუსვათ. შეკითხვა აი მაგალითად დათო ფორჭკიძეს ნებისმიერ შეგიძლიათ დაუსვათ. რამე შეკითხვა დაუსვა დათო? რა მოგვიმზადეთ ხმაწვილო? არა, ეს შეკითხვა არ არის სასკოლო პროგრამით გათვალისწინებული, ამიტომ არ გვისწავლია. რომ გაიზდები რა გამოხვალ დათო? მე მინდა რომ გამოვიდე მუსიკოსი. ნუ მუსიკოსობა ძალიან რთული საქმეა, ხო? აუჭირდება. რატო? მოუწევს მუსიკების გამოცვლა მთავრობასთან ერთად. არ არის პრობლემა დათოსთვის ეხა ეგ. არ არის პრობლემა. კარგით. დაჯექით ბავშვებო, დაჯექით. დათო ადექი? დათო პროგრამაშია? რა თქმა უნდა, დათო არის ყველაზე გამორჩეული. აბა დათო. რას გვაძლევს ბიძინა? ბიძინა გვაძლევს მთავრობას. კიდე გვაძლევს პრეზიდენტს. ეხლა ნახე როგორი შეკითხვა დაუსვა და პრეზიდენტი მთავრობა არ არის? კაი შალვა რა, პრეზიდენტი რა მთავრობაა? არის. ხედავ რა, სწორად ვზდით ბავშვებს. კიდე რას გვაძლევს, კიდე ბენდის წევრებო, კიდე რას გვაძლევს ბიძინა? კიდე კარგი გელა ხა, მთელი სეზონი ხმარო არ ამოგიღია, ეხლა ხელს რო იწევ, თქვი, კიდევ რას გვაძლევს ბიძინა? ბიძინა ჭირხმის. ეს არისო გათვალისწინებული ჩვენი დაჯექით ყველანი მომცილდით აქედან. კარგი. აი ესეთი განათლების სისტემა აქვს დანერგილი, შედეგების ახეზია. მოგწონს შენ? არ მომწონს, იმიტომ რომ ზედმეტად პოლიტიზირებულია ეს საგანმანათლებლო სისტემა. ჩვენ კიდე ცოტა სხვა გზით მივდივართ. მე მინდა გითხრათ რომ როცა ქალბატონ თამარს ვეძახდი, პირველი რაც მან თქვა რომ იუმორის ზნობა არ მაქვსო. რატომ მეძახიო და დღეს ჩვენ დავამტკიცებთ რომ ეს არ იყო მართალი და გარდა ამისა ამ მთავრობაში რომ მუშაობს ადამიანი იუმორის ზნობა არ ქონდეს არ შეიძლება. დღეს ჩვენ სტუმრად ყავს ყველაზე ლამაზი მინისტრი ალასანდიას გადადგომის შემდეგ. ჩანსახ კონკურენციას მივესალმები. ხო არა, ჩამოიშორე, ეს შენ ჩამოშორებული იქნება. ისა ზღაპარი ვარი, სარკევ მიწარი. ჩემზე ლამაზი მინისტრი და ასე შემდეგ, ხო? ასე ჩამოვიშორეთ, მოკლედ ირაკ. კარგი, კარგი სკოლა გვაქვს ჩვენ, ხალბატონო თამარ. 2085 სკოლა გვაქვს, რომელი გაინტერესებს? ზოგადად სკოლები კარგი გვაქვს. ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებია სულ ყველა. კარგები არიან თუ ცუდები? არაუშავთ. არაუშავთ, ხო? გასაგებია. უკეთესი? ვიდრე ავად საქსენებული 9 წლის მანძილზე თუ? არ ვიცი 9 წელი არა, იქ კიდე უფრო უკან უნდა დავბრუნდეთ მაგას რო შევხედოთ, ასე რომ მარტო 9 წლის ეგავლენა არ არის ეს. არაუშავს, ნორმალურად მივდივართ, ვითარდებით. ხო. ვაშენებთ, ვალამაზებთ, ვარემონტებთ. მასწავლებლებს ვეხმარებით, ვამზადებთ, ხელფას უნდა მოუმატოთ ახლა კიდევ. აი, მასწავლებლად ხო არ წახვიდოდით თქვენც? გაჩნდა. აი, ჩემი ბენდიდან რომელი გავს ყველაზე მეტად მასწავლებლებს, ანუ? აი, რომელს აი გამოსწილი თვალით, რომელს ანდობდი ბავშვების აღზრდას. შეხედეთ, აბა, დაენახეთ. გააჩნია რისი მასწავლებლები, მუსიკის მასწავლებლად კიდე რომელი გამოდგება ალბათ. ძალიან საინტერესოა, რომელს ფათო მაგალითად რა პრობლემა. ახლა ლამაზია. შეიძლება ბავშვებთან მიშვება, ხო? ნამდვილად. მოდი თამარ, რამდენად კარგად იცნობ მასწავლებელთა წრეს ის ნახოთ, ხო? რამოდენიმე ფრაზა მაქვს და აბა თუ მამოწმებთ? კი ბატონო, რატომაც არა. დაასრულე ფრაზა. წიგნი დაგჭა? რატომ? თავი არ დაგჭა. ნიჭიერი ხარ, მაგრამ
ზარმაცი. იცინე და ვნახავ. სემესტრის ბოლოს ვინ გაიცინებს? ჩემ დავალებას თუ არ შეასრულებ? ეგ არ შეიძლება. რატო? ესეთ რაღაცას მასწავლებელი არ ამბობს. ნუ ერთი მასწავლებელი ამბობს. რომელი? ჩემ დავალებას თუ არ შეასრულებ, მიგჭირნი იწოდე, მიგჭირნი. კარგი. გვაქვს კიდე სხვა უკვე მოსწავლეებზე კონცენტრირებული თამაში. ჩვენ გადავიღეთ რამოდენიმე ბავშვი, რომელიც პასუხობს კითხვას, რომ რა უნდა გამოხვიდეთ, ხო? და შენ უნდა გამოიცნო შესაძლო ვარიანტებიდან ამ ბავშვმა რა უპასუხა. დავიწყოთ პირველი ვიდეოთი. გამარჯობა, რა გქვია? სანდრო. რამდენი წლის ხარ სანდრო? 6 წლის. რა გინდა რომ გამოხვიდე? შესაძლო ვარიანტებია პოლიციელი და გურდი. პოლიციელი. რა თქმა უნდა, ნახოთ. რა გინდა რომ გამოხვიდე? პოლიცია. მეორე ვიდეო. ვინ გინდა რომ გამოხვიდე? აბა, მასწავლებელი თუ ექიმი? აი ეს გოგონა, ვინ უნდა გამოვიდეს? მასწავლებელი თუ ექიმი? გავს ეს მომავალ მასწავლებელს ან ექიმს? მასწავლებელია. ნახოთ, აბა. ვინ გინდა რომ გამოხვიდე? მე მინდა გამოვიდე მასწავლებელი, ექიმი. დავხე. შემდეგი ვიდეო გავუშვათ? რა გქვია? მიხო. რამდენი წლის ხარ მიხო? 8. ვინ გინდა რომ გამოხვიდე? ხო, აი მიხოს უნდა მზარეული რომ გამოვიდეს თუ პოლიტიკოსი? მზარეული თუ პოლიტიკოსი? აი მიხო როგორი მასტია, შეხედე. მზარეული. პასუხობს? მზარეული. მზარეული? ნახოთ. ვინ გინდა რომ გამოხვიდე? მზარეული. კარგი და ბოლო. აბა წავიდა. ვინ გინდა რომ გამოხვიდე? მე რა საყვარელი. პრეზიდენტი თუ არ იცის? აი არ მე იცის. მგონი არ არის ჩამოყალიბებული. აბა ვნახოთ. ვინ გინდა რომ გამოხვიდე? მე რა ვიცი. გასმერჩით, გამაგებულეთ. ბევრი გამოცდა მაგ დღეს კიდე ჩასაბარი. არა, მოკლედ არა. და რა თქმა უნდა ჩვენ ისე ვერ გაგიშვებდით რომ არ შეგვემოწევინა კიდე ერთ შენი უნარი. კიდე მცდით? კიდე აუცილებლად ეს ბოლო გამოცდა. ამის შემდეგ ბოლო გამოცდა? რომელსაც წარმატებით ჩააბარებ და მთელი ერი გაგიჟდება შენზე. ჯერ ხო ის სტერეოტიპი დავანსვეთ, მე მგონი რომ იუმორის ზნობა არა გაქვს. მე მგონი დაიმსხვა ეს სტერეოტიპი, ხო? აი მე კურიოს ხო ვერ მოგვიყვებოდი. ბოლომდე რომ ჩავქოლოთ. ყოველ დღე მართლა? ცხელ-ცხელი ხა ბოლოს წეგან საუბრობდი ტელეფონზე და კანონი მზადდება ახლა რამდენიმე მხარე მუშაობს წინასასკოლო მზაობის, ასე ვთქვათ. რაღაც საშინელი სახელი აქვს რა. წინასასკოლო მზაობა. რას უპირებ? იქ დავიჭირეთ, ასე ვთქვათ, ერთი ის მომენტი, სადაც წერია, რომ აუცილებელია ბავშვმა მიიღოს განათლება 0-დან 24 თვემდე. და ჩემი კითხვა იყო და რა უნდა ვასწავლოთ და პასუხი იყო ანალიტიკური აზროვნება. არ არსებობს. კარგად რომ ჩაუღრმავდეთ ამას თავისი ახსნა კი ექნება, მაგრამ ნუ მოსასმენად ცოტა ისეთი. ვინ იმას რა თქმა უნდა არ იტყვი, ვინც ეგ პასუხი გასცა. გამიშლობა, ბევრი მხარეა ჩართული და ხო, მაგრამ სამთავრობო მხარეებია ყველა, ხო? არა რატო? გასაგებია, ნუ მეტის კითხვას აზრი აქვს, ანალიტიკური აზროვნება გაგვაკლდა 6 თვის ბავშვის ანალიტიკური აზროვნება. 0-დან 24 თვემდე. ანუ დაბა პრაქტიკულად სამშობიაროდან რომ გაჩნდება, ეგრევე ანალიტიკური აზროვნებას ანალიტიკური აზროვნება. კარგია. და როგორც უკვე გითხარით, ბოლო გამოცდა, სივში ქალბატონ თამარს უწერია, რომ არის სპორტის ოსტატობის კანდიდატი ტანვარჯიშში. მიწერია? გიწერია ეგეთი რაღაც. ჩაწერეს, ტყუილი გიწერია? როგორ გეკადრებათ ასეთ? და ჩვენ დღეს გადავწყვეტ, რომ შევამოწმოთ. ჩვენ ეს ყველა რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ყველა ტანმოვარჯიშეო ინსტრუმენტი, ყველა ბურთი, ბოლი, აქ უი, აქ არის? აი ყველაფერი შენი. რითი დაიწყებ? რითი მწკიდით? რგოლით. მომეცი. კი ბატონო, თხოვთ მაესტრო დავით, მუსიკა და არ გაჩერდეთ. აი მე რამდენი ხანია ეს ინსტრუმენტები, რა გინდათ ახლა რომ? აბა. მიდი აბა. რაღაცები ჯერ კიდევ მახსოვს, ხო ხედავ, რა გინდა რომ გაგიგეთო, მითხარი, რა გაინტერესებს, ა? კარგი, ბურთი.
გიშერდა და ამოვა წელს